오늘은 삶이 기억 많다는 단어 나도 그래 아주 좋을 수 있어 아주 맛있어 Pirogshi me minda gitrat rom Chariskatsob zugvad aris da chemtvis piratat aris patriotobis simbolo. Chariskatsob aris ertis khvi zalyan saamaqo zalyan sapatio, magram amodrobat zalyan sakhipot profesia. Chariskatsoba moitkos zalyan dit tavzadebas, dit tavganzirvas, vinaydan iseni 24 saats ganlobashi itsamen sakutar samshobos, sakutar sioskhis pasat. Sakutar sioskhis riskis pasat. Chunkons zalyan beuri gmiri chariskatsi. Chun vart amaqieri. Chun visit rom zalyan beuri ვაჟკაცი ჯარისკაცი ასევე გმირულად ვაჟკაცურად დაიღუპა ძალიან ბევრ ბრძოლაში იქნებოდა ეს საქართველოს აუცილებლობის ბრძოლა თუ სხვა თუ საერთაშორისო მშვიდობისთვის შეტანილი წვლილი ასე რომ მე მათ წინაშე მათი ოჯახების წინაშე გეცვიხრი აქვე მინდა გითხრათ ის რომ საქართველოს გვაქვს ამბიცია რომ ვიყოთ ევროპული ქვეყანა და ის სტანდარტები რაც არის დაწესებული ევროპელი ჯარისკაცებისთვის ჩვენ ასევე ვართ მოწოდებული რომ იგივე სტანდარტები დაუცესოთ ჩვენ ჯარისკაცებს. სწორედ ამ მიზნით დღეს გვაქვს ძალიან ბედნიერი დღე საქართველოს მთავრობის სახელით ჩვენ დაახლოებით 900-მდე ჯარისკაც სამხედრო მოსამსახურეს გადავეცით საკუთრებაში საცხოვრებელ ბინები. მათ შორის არიან ისეთები რომლებიც გმირულად დაიღუპნენ ასევე დაჭრილები, ამპუტირებულები, დაინვალიდებული ჯარისკაცებიც. Dar asta o variantă. Mi-am dat ideea că trebuie să facem asta cu niște norm. Este are ceuni val de bulibă. Este ceuni valiarum vizrunut. Ceuni jaris ca cebis hirseul scobre baze. Cu un simigi ca nisa zorbe mi tur ogor zrunos. Să când se pot să gutar jaris ca ce. Să gutar mukala keze. Trebuie unde trebuie aris. Am izna tel de dat scobre baze. Zrunat ceuni jaris ca cebis. Asta rom. La ce cheva dan arcen. Mi-a vizit rom. Zalem beuri jaris ca ce. Aris dar ceuni. Cer că de mine vizgare ce magram. Ჩვენ გავაკეთეთ ყველა ფერს, იმისათვის რომ დანარჩენი ჯარისკაცებიც იყვნენ დაგმაყოფილებული. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო პირველ რიგში იმ ადამიანებს, ვინც შრომა ჩადეს და ეს корпуსები დაასრულეს, მშენებლებს და მე მინდა ასევე დავპირდე ჩვენ ჯარისკაცებს, რომ ეს სამუშაოები გაგრძელდება და ვალდებულებები რაც აღებული აქვს სახელმწიფოს, ჩვენი გმირი ვაჟკაცების სამხედროების მიმართ იქნება შესრულებული, განსაკუთრებულად აქვე მინდა აღნიშნო ექსპრემიერის დამსახურება ბიზინა ივანიშვილის, რომელმაც თავიდანვე მობილიზება გაუკეთა სამთავრობო სახსრებს, რომ ეს მშენებლობები დაგვესრულებინა. გაგრძელდება უზრუნველყოფა ჩვენი მთავრობის მიერ ყველა სამხედრო მოსამსახურის, რომ ან შეძლო საკუთარი ამოცანის ღირსეულად შესრულება. 900-მდე ოჯახს გადაეცეს ბინები. არაფერი სამადლობელი ამ მებრძოლებს და დაღუპული ოჯახის წევრებს არ გააჩნიათ. ვინაიდან მათ ვალი მოიხარეს თავის სამშობლოს წინაშე, ეს არის ცირედი, რითაც შეგვიძლია დავეხმაროთ.
ასევე როგორც იცით, დაგეგმილი აქვს მშენებლობები გაგრძელდება შემდეგ წლიდან დაწყებული, ნაწილობრივ მიყვანილია თითქმის ბოლომდე, ამას გავაგრძელებთ და ასევე გაგრძელდება ამ დაკმაყოფილება ბინებით სამხედრო მოსამსახურების. თანდათანობით ვეცდებით, რომ შესაბამისად მშენებლობების ჩაბარების რიგობრიობის მიხედვით თანდათან ჩართოთ ავღანეთში დაღუპულის ოჯახის წევრებიც, ნუ ვისაც ბინის პრობლემა აქვს და ეს ინვალიდები, რომელიც ავღანეთში ან სხვა ბრძოლებში, საქართველოს ბრძოლებში იყვნენ დაზიანებული. დღევანდელ დღეს გადმოგვეც აოფიცრებს ბინები, ძალიან დიდ მადლობას გადაუხდით თავდაცვის სამინისტროს და ჩვენ მთავრობას, ძალიან ამაყები ვართ, რომ მსახურობთ თავდაცვის სამინისტროში და ვიმსახურებით საქართველოს.